USAID-ის პროექტი ახალი ეკონომიკური შესაძლებლობების ინიციატივა ნეო და ფერმერი თემურ ასათიანი დღეს მასპინძლობდა ფერმერის სათბურიდან 4 სახეობის სალათის მოსავლის აღების ღონისძიებას. აღნიშნული წარმოება დაფინანსდა ნეო საგრანტო პროგრამების ფარგლებში. Proiectul Aris Ahali Economicului și Sazlului inițiativa, Mocle abreviatura NEO, Aris da finanțebului Americii și Artebului și Datebis, Sarteșorso Gangtarebis Agentos Mier. Am jamat ce un vin opebit să se atpure neurneu bași, romelic am proiect disparcle și da finanța, da chiar tot este Aris Salatis Armoeba, a care scutis hoada scoate și salati. Neo სათბურებსა და ღია გრუნტში ხილისა და ბოსტნეულის მოყვანის თანამედროვე მეთოდების დანერგვის გზით ხელს უწყობს სალათის და მარწყვის წარმოება გასაღების ქსელის განვითარებას. დღეისთვის ნეოს მიერ გაცემულია 21 გრანტი, რომლებიც მიზნად ისახავს ხილის და ბოსტნეულის 11 სათბურის შექმნას და ღია გრუნტზე მარწყვის 10 სადემონსტრაციო ნაკვეთის მოწყობას ზუგდიდისა და წალენჯიხის მუნიციპალიტეტებში. დაფინანსებულია 11 საგრანტო განაცხადი. 11 სათბური წალენჯიხასა და ზუგდიდის რაიონებში წარმოდგენილია ამ სათბურში სალათის წარმოება, ესეთივეა 5 სათბურში წარმოდგენილი, რომ ფერმერებმა უკეთ გაიგონ, რომ ამ ბიზნესს აქვს წარმატებული მომავალი სამეგრელოში. 2012 წლის დეკემბერში ნეომ სასათბურე მეურნეობის საგრანტო კონკურსში გამარჯვებული ფერმერები წარუდგინა საქართველოში ხილბოსტნეულის დისტრიბუტორს Sen Selections. ხუთმა ფერმერმა აღნიშნულ კომპანიასთან გააფორმა კონტრაქტი, რომელიც ითვალისწინებს 4 სახეობის სალათის ფოთლის წარმოებასა და კომპანიისათვის მიყიდვას. Sen Selections-ი უზრუნველყოფს სათბურებიდან აღებული ხილბოსტნეულის გასუფთავებას, დახარისხებას, დაფასოებასა და თბილისსა და ბათუმის სხვადასხვა სასტუმროებისათვის. Mi-ți o